Stipendia magistrantebis atvis British American Tobacco's Stockholm Sohumis Sakhamtsipo Universitetis magistraturis 15 saukethis operal klaseli daajeldo mat British America Tobacco's 1 წლის განმავლობაში სწავლას დაუფინანსებთ. გამარჯვებული სტუდენტები სპეციალურმა კომისიამ გამოავლინა დაჯილდოების ცერემონიას ფინანსთა და დევნილთა განსახლების მინისტრებიც ესწრებოდნენ. Მადლობა მინდა გადაუხადო British American Tobacco-ს და მოუწოდო სხვა კომპანიებსაც, რომ აქტიურად ჩაერთონ ანალოგიური პროექტების განხორციელებაში. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო მნიშვნელოვან ზრდის განათლებაზე დაფინანსებას, ცხადია, რომ ბიზნესის ჩართულობა არის გადამწყვეტი ამ სფეროში. ეს არის სოციალური ინიციატივა და სოციალური ინიციატივის ძირითადი არსი ამ კუთხით, ამ შერჩევის ამ უნივერსიტეტების არის ზუსტად ის, რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდასწავლობს ამ უნივერსიტეტებში, რომელთაც სამწუხაროდ თქვა სოციალური მდგომარეობა არ უწყობს ხელსაც, ან ჩვენი ინიციატივა ისახავს ესეთ სოციალურად ორიენტირებული პროექტების განხორციელებას. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო British American Tobacco-ს, რომ ესეთ კარგ საქმეს აკეთებს, ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მრჩევლს ბატონ ოთარაბესაძეს. რა თქმა უნდა, ეს არის ერთგვარი სტიმული იმისათვის, რომ სტუდენტმა უფრო მეტად გაამჯობესოს სწავლა და გახდეს წარმატებული თავისი პროფესიით.